Giulia Alasani აღიარებს, რომ მისი შვილი საქართველოში ჩამოსვლა ავანტიურა იყო. Ეს განცხადება პატიმრის დედამ უკრაინელ ჟურნალისტთან დმიტრი გორდონთან YouTube არხზე გადაცემაში სტუმრობისას გააკეთა. Giulia Alasani ადასტურებს, რომ სააკაშვილის ბოლო გეგმა მარ გაამართლა და სწორედ ამიტომ რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდა. Ამავე ინტერვიუს დროს გაირკვა ისიც, რომ სააკაშვილი სამშობლოში დაბრუნების შესახებ ჟურნალისტმა წინასწარი ცოდა, რომელსაც მიხეილ სააკაშვილმა უთხრა, რომ ის საქართველოში კონკრეტული გეგმით და რევოლუციონერი სტატუსით ბრუნდებოდა. Mindea ertii istoria mogiqot, romelit sakamde maravistvis momiqovlia. Saakashvilma sakartveloshi tsamoslis tsin randomime dghit adre gagvando, rom tsasvlas apirebda. Vkitxe, khom ar sheizleba da gagaon. Mami pasukha, rom sheizleba momkla kidets, magram me revolutsioneri var da qovoltvis mzad var dagavebistvis da sikvridistviso. Amgvari avantyurebi kargad mtavdeboda khome, mas utsavda sirtulebis dazleba da mere qvelaperi kargad mtavdeboda. Amjerat zalian mzime შედეგი მივიღეთ. Როცა კიევში ვნახე, მივხვდი, რომ განწყობილი იყო საქართველოში დასაბრუნებლად. Ადგილს ვერ პოულობდა. Მერე ჩემ ძმასთან ერთად, რომელიც ამერიკიდან კიევში ჩამოფრინდა, შევეცადეთ დაგვერწმუნებინა, რომ არ წასულიყო, მაგრამ ვერაფერს გავხდით.